გამარჯობა, მე თამრი ვარ, Wolt-ის ოფის მენეჯერი. კომპანია Wolt 7 წელია უკვე რაც ოპერირებს საქართველოს ბაზარზე და ერთ-ერთი წამყვანი კომპანიაა საკურიერო მიმართულებით. კომპანია Lolu Group-თან ჩვენ უკვე ვთანამშრომლობთ 2 წელზე მეტია. ბოციანი დისპენსერების შეცვლა პირველ რიგში გადავწყვიტეთ, რომ დაგვეზოგა ოფისის სივრცე, დაგვეზოგა თანამშრომლების ენერგია და ასევე ჩვენი ყოველდღიური რუტინა უფრო გაგვემარტივებინა. დისპენსერების ინსტალაცია მოხდა ძალიან სწრაფად და მარტივად. ჩვენ დავაყენეთ დისპენსერები როგორც ბექ-ოფისებში, ასევე Wolt Market-ის ყველა ფილიალში. ოფისის იერსახე არ შეცვლილა, რადგან მოხდა ინსტალაცია უწვრილესი მილით და არ ჩატარებულა სარემონტო სამუშაოები. ყოველდღიურად მივირთმევთ ჯანსაღ და გაფილტრულ წყალს, გაგვიმარტივდა ყოველდღიური რუტინა, არ გვიწევს ფიქრი იმაზე თუ როდის მოგვაწოდებს კომპანია წყალს და ნერვიულობა ოფისი არ დარჩევს წყლის გარეშე. ლოლუს გუნდთან მუშაობა ძალიან კომფორტული და მარტივია. არ გვიწევს იმაზე ფიქრი, თუ როდის გამოიცვლება ფილტრები, რადგან გეგმიურად თავად ცვლიან ამ ყველაფერს. ჩვენ ყოველთვის გვაქვს ლოლუ ჯგუფის, ტექნიკური ჯგუფის იმედი და მათი მხარდაჭერა 24/7-ზე, მაგრამ ჯერჯერობით არ დაგვჭირვებია მათი შეწუხება. აგვისტოს თვეში დაგეგმილი გვაქვს ახალი ოფისის გახსნა. დარწმუნებულები ვართ, რომ ლოლუს ჯგუფი დაგვეხმარება მარტივად და სწრაფად დისპენსერების ინსტალაციაში. ლოლუ? კი, მარტივია.